Ve la casa de trucada mía. Ya está, Jalister, ya está, Jalister. Stati, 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 stati. Stati, bicho. Dilam shvidobis. Ეგან ვერ მოგესალმით. ნახე როგორ შეიცვალა ამინდი. აი ეს სიცხება ვისინჯო. დედა ჩემს არ გაუსინჯია სიცხე. იმდენჯერაც დღეს და გუშინა ბიჭმა გამისინჯა. აი აქ ეტყობა მაგარი ნაწვიმია სოფელში არისო. არა და რა მანძილი აქედან იქამდე. Ay, su suelía darla. Ah, gamo, gogo. Ah, caí chetene. Y ahora era pejita. Lo estaba seguidita. Cabe que te tejla. Lleva tu suelevino. Y me dio a Shemi tu suelevino. Lo que te cali era chandada. Jornada a Bartón de Sheutsualo y Gibe Pashi. Gamo, a tu asua. Y me dije que hay que hacer un სუცნობ მარშრუტკის ძღოლებს, ტაქსისტებს, თათრებს. Ერთი ის არის, კაიო, ვიცი ადგილები, და ხა პირდაპირ იქ მივალ. Თავიქცე. Didi, didi, მადლობა. Mochi. Ano, atilari tabamate, esto está samutsiania, esto está trillianita, esto ya que le han cagado al padre. A ver, te aclaras la chandama para ragas. Curucho. Nati le pispi, diva. A ver, te jaipet. Da magaria. Tavi giro da mezzevi, ne ha iniziato a scegliere Ne ha iniziato a dire che mi tavi. Ahora, Tengo un chaval pedí armindo. Tavaría como si fuera de amcha. Tú eres de acá, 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 Aracio, te ganó más de Shem Chamol, te da Shem Chida, da Chemo Tom, pero que hay glitine de Tamo Felice. Ejara, tú lo virbine. Zegehari. ¿Qué es tu tía Cavara, Magari? El ticro que te da a Tamo Astre. Ahora me daré. A ver, si te has hecho mi sin jazz con
და ექედან უყავს ხოლმე იგლობ ხოლმე რაღაცებს. ამდენი ეგე ხა. Всё. წაუბულკეთ და ეხა გავიქცეთ. იმედი არ გამასტრებს. ისე იმას გავყვები მე მგონი. ეხა ვაჯის გავაკეთებ აი მკიბეზე. რახ რახ რახ. გადავხრი გინდი. სულ გონია რომ იმ კიდეზე უნდა წავიქცე. ხელის მოკიდებაც არ მინდა ახლა და. მე მოი ხახ ხარტეძოზე წამოვწვევი. აჰა. სამშვიდობო სავარ. ახლა დაველოდოთ მასკას იქ. ნორიო გაუშვი. საგარეჯო გაუშვი, ნინო წმინდა გაუშვი. ყველა გაუშვი. დაველოდები რომ ყველანი წავიდნენ ჩვენ. ბარემ ნინო გამოვიყვან. ახლა დაუმთავრდება 15 წუთში გაკვეთილები და ბარემ ესეც წავიყვანოთ. დავკეტა. ყვილა მოდის გარეთ წყალი. აი ეს. წავედ, მომიცი აქეთ ხელი. აბა რა ხდებოდა სკოლაში? ჩვენს მოვიხსნა? არ შეგწირდა ეგ ერთ ხლას ჩაგაცი? დაიცა. დაიცა, გოგო, დაიცა. დაიცა, დაიცა, გოგო, დაიცა. და სადი იყვნენ ამდენი მანქანები? ოდა. სისხლი ხوار დაგედინა. აუ, აუ, ფესი. სისხლი და რამას. ой დაბადების დღეზე მიდიხარ ქალო დღესა პირველ საათზე შედი ვიდი დროს დაიბანე ხელები უიო ვიდი ადი და კარებს დავკეტავ და მოვალ განა დავკეტია თუ ვერ დაკეტე კუდა კარები დებილო შე დებილოში ამიცდა. მოკანდით. ხელები ხო დაიბანენ, უღა ეხები კატას. ღია. რატო არ დაკეტე ფანკარები? მოიდი. ნახევარ საათია მორჩი. ვერ დარეთ ხო ჭურჭელი? ხა? რატო? ჭურჭელს არეთ ხო და ეკლესიაში? ემ ფელა კალი ხარ შენ დარე. მე სკოლაში. კაი, გამოიცვალოთ. მე გამიღე. კარა, კარო, დამწვიდა. გამეჭედა ყელში. დახურე დროს. დილას ვერ მოასწარი, დილანდელ ჭურჭელის ჩამოზიდვა. მაღლა ვასწავლე თუ აჭამ. კუდა ამეხლართე ფეხებში აბა. იქნება წაპა გამძრეს. ვერ წავის დალევა მოასწარი. და მე დედა, მე ხამას ჩავდებ აი. იქე, რაკაი ეს ცოტა დიდი უნდა ისმექნა, რომ ჩაალაგე და ჩაალაგე და ჩაალაგე. მე რე კვირა შეხო დაიწხე. დაგრო. ყავა მაგლა, მაგლა დავი. ეხა მინდოდა რომ ბარემ დამედგა საჭმელი. ურიც ხომ უძილე ხალბა. და გაზი არ არის. ქვემოთ რაღაცა საკეთებენ იქ და ეტყობა ჩა ანუ სახში შეყავთ ერთ-ერთ სახში გაზი რა და ჩაჭრეს ეტყობა სანამ მიაბ მოაბავენ და ამიტომ საქმე არ მაქვს. ცომი ცოტა ჩავზილე. ასე რომ
Ay, ¿cómo acá David está para tener estrés? Ay, acá. Ah, es usted. Pero él sabe que esto es. Usted, ¿cómo que te pides? Sí, está. Claro, es claro, chicha, ¿por qué te mandas a dejar? Magari pulka mía. Chaya, tú te aquí a la cava. Iván, ¿es a tu mouse, Sarit? Machame de pulki. Tila, suelta a ver, hijo. A chap sandal, hijo, te cuapi, te echle, te chame, gadrus, cadavire. Tila, sos ebuit. Adiós. Ay. Zana, si te dilas, suelta a ver, caim, ze, hijo, y cero. Ahora sí, ahora. Ahora qué día sí, da. Tal plus casi arari. Coco, ¿sabes qué hago, Eddy? Ni no es la tuaca. ¿Te das Coco la tuaca? Sí. Este suele comer mucho muy poco, ¿sabes? ¿Qué me llama ese Coco? Mamá, ¿la has hecho ahorita? ¿Qué muy guapo? ¿Qué me llama eso? ¿Qué ni te quinto da? Chiquitín, ¿quién ha sido? ¿Lo va a contar de Coco? ¿Cada cada de cuántas tan caras? ¿Cada Coco caras? Patala, ¿y más patala? ¿Juega y tanta? ¿Te dan casa tanta? ¿Mala más patala? ¿A más sucesión? ¿Cómo me chuen? ¿Cuál es? ¿No te han dicho que vas a ir a webs? ¿Taro te amo sucesión? ¿Cómo me? ¿Gané betavi? ¿Gané betavi? ¿Adé? ¿Upro carga te ve para? Sari cuchillo le chequeta. Dejla un nuts aigon. Sami si mere mole nuts aigrebet. Am nachatas. Dresa tau celebra trocots cuchillo. Acta ucida vira tu tajani. Bien, mochi gogo chavos. Cait es que resulta mezo beltana rigasul gavastoro. Auxilebla tau jata. Me encontré muy bajé, jefe. Auxi ahora con ya las computadoras, chic de botesta. Está aquí, de aquí, de chamero, usted camo gao, este camo gao, sanam casimova. Tau na jota, tu camo, it's not twinari, cushin za strafat mi jotit, suata shoris. Ay, mas raush, pero. Ni no satate. Da babo sak, sustate. Ay, ama, digilas babo sak. Da ese que me seque me knema. Ninos, ninos, shulsat, si shulsat, aigri. Es antena sa visito para tía, a tía shulebis. Aes. Taos agashe gatsret, agar mugatsret. Echlamets, utsbat. Aikrudadian, homen dilao, bituchel guyanki dawala, geda, es muki peris, hale charu, aim muki peris, aimaze. Es para hacer el hilo de la tetrebi, me hice trova, joder. Magasí más suyo. Ni no chicara magida, es nada de la Da autilebra, si joder, es sagamos. Sabar auto tu video, ti. Tu ara da live y tu ola varian. Si hay rogor moastrep, acmezobel tan y ubileze gadas plasta. Plus tan paralelo a tu puritz una gamoa, joder, sachemel scava que tu gazi tu movida. Tu ara da. Ravit, si hagan danger chavzilo es pur. Ahora, Denis Pechitsky, Mac, Maram. Gazi Pukaya. Mamá, el video de.